2003 წლის ვარდების რევოლუცია მოიტანა ის, რომ ჩვენ გავიგეთ რა არის სახელმწიფო. ჩვენ ნელ-ნელა გავიგეთ, რას ნიშნავს იყო აი ამ სახელმწიფოს მოქალაქე და ეს გეამაღებოდეს. მანამდე ჩვენ არ გქონდა გამოცდილება, რომ გაგვხარებოდა რამე, რაც იყო საზოგადოებრივი მიღწევა, ანუ ის, რაც ყველასთვის იყო მნიშვნელოვანი. 2003 წელს ვიყავით Transparency International-ის ხელმძღვანელი საქართველოში, მაშინ ბევრნი არ ვიყავით, არ იყო ზეც დიდი ოფისი, თუმცა ყველანაირ პროცესში ჩართული ვიყავით, არჩევნებზე მუშაობდით, არჩევნებამდე იცით ალბათ Transparency International კორუფციაზე მუშაობს, ანუ კორუფციას ებრძვის, ეს საერთაშორისო დიდი მოძრაობაა და რევოლუციამდე ცოტა ხნით ადრე გავაკეთეთ რამოდენიმე სახელმწიფო სტრუქტურის ფინანსური მონიტორინგი ჩვენ პარტნიორ არასამთავრობო ორგანიზაციასთან ერთად, რომელმაც აჩვენეს ძალიან საინტერესო შედეგები. აი ამ შედეგების პრეზენტაციას დავპატიჟეთ იმ სამინისტროების წარმომადგენლებიც, ვისი მონიტორინგიც ჩატარდა, რომლებიც მონიტორინგიც ჩატარდა. მოვიდნენ, მოусმინეს. შედეგები იყო, რომ ერთ-ერთ უწყებაში ფინანსური დოკუმენტაციის 54% იყო გაყალბებული, მეორე უწყებაში ფინანსური დოკუმენტაციის 48% იყო გაყალბებული და მესამეშიც დაახლოებით მსგავსი შედეგი იყო. ამ უწყებების წარმომადგენლებმა გვითხრეს მადლობა, დაგვემშვიდობდნენ და წავიდნენ. არანაირი მოლოდინი მთავრობაში ან შევარდნაძის მაშინ მთავრობაში იმისა, რომ ეს შეიძლება რაღაცა შეიცვალოს, რაღაცამ შეიძლება შეცვალოს ეს კორუმპირებული გარემო და მათი კარგად ყოფნა არ ჰქონდათ. მოვლენები ისე განვითარდა, თან იმ პირობებში, როდესაც რევოლუციას არავინ არ გეკმავდა, ხო, საქართველოს მაშინდელმა ოპოზიციამ და მოსახლეობამ სცადა არჩევნების შედეგების დაცვა. ის რაც ვეღარ შეცვალა შემდგომ ვერც კონტრრევოლუციამ, ვერც 2012 წელმა არის სახელმწიფოს შეგრძნება. კიდევ ერთ რამ მინდა მოვყვე, ძალიან კერძო ისტორია. ჩვენ ცხოვრობდი სახელმწიფოში, საიდანაც ყველას უნდოდა წასვლა. ანუ იმისთვის, რომ უკეთესად ყოფილიყო, ან უნდა ყოფილიყო კორუმპირებული ჩინოვნიკი, ან გინდოდა წასვლა. 2003 წელს რევოლუცია რო არ მოხდებოდა, ალბათ ძალიან ბევრი ადამიანი, ვინც დღეს რაღაცას წარმოადგენს საქართველოში, ქვეყანაში აღარ დარჩებოდა. და საერთოდ წარმოუდგენელი იყო ჩვენთვის, რომ აი ის კი არა, რომ ჩვენთან ვინმე ჩამოვიდეს და აქ იცხოვროს, არამედ ტურისტიც არ ჩამოდიოდა საქართველოში, იმიტომ რომ წარმოუდგენელი ამბავი იყო ეს კრიმინალი, კორუფცია, არაფერი არ არის, არც ინფრასტრუქტურა, არც გზა, არც დენი. 2015 წელს უკვე ბევრი წლის შემდეგ საპრეზიდენტო ბიბლიოთეკაში ყავდა სტუმრად დელეგაცია ერთ-ერთი აფრიკული ქვეყნიდან. სახელებს არ დავასახელებ კონკრეტულად, ის იყო იმ აფრიკული ქვეყნის ერთ-ერთი საკმაოდ გავლენიანი პოლიტიკური პარტიის დელეგაცია, რომელიც ემზადებოდა ადგილობრივ თავს ქვეყანაში არჩევნებისთვის, თუ არ ვცდები საპრეზიდენტო არჩევნები უნდა ყოფილიყო და ისინი ჩამოვიდნენ საქართველოში ჩვენი გამოცდილების გასაზიარებლად. და იმის სასწავლებლად, თუ როგორ უნდა მოახდინოთ ცვლილება რადიკალური ძალადობრივი ცვლილებების გარეშე, ანუ როგორ უნდა მიაღწიო, როგორ უნდა ებრძოლო კორუფციას, როგორ უნდა ჩამოაყალიბო სახელმწიფო ინსტიტუტები, როგორ უნდა დაძლიო რაღაცა ეს საზოგადოებრივი განწყობა და განვითარებისადმი. სავსე იყო დარბაზი. მთელი დღის განმავლობაში რამოდენიმე სპიკერი მოვიყვანეთ, ვინც ვარდების რევოლუციის მერე აქტიურად იყო ჩართული რეფორმებში, რომლებიც აწყობდნენ ამ გამოცდილებას, პასუხობდნენ კითხვებს და აი ეს იყო რაღაცა ისეთი წარუშლელი შთაბეჭდილება ჩემზე. მსგავს ვერაფერს წარმოვიდგენდით 2003 წლამდე. საერთოდ იმედიც კი არ მქონდა, როდესმე ვინმეზე უკეთესი ვიქნებოდა. დღევანდელ სტუდენტებს, რომელიც ბევრი წელია ვასწავლი და ნელ-ნელა ხვდები, რომ უფრო
ნელ-ნელა თაობა იცვლება და ეს თაობები არის ის, რომელიც არაფერი არ ახსოვთ 2003 წლამდე. შეიძლება ვუთხრათ ის, რომ ის მოთხოვნები სახელმწიფოს მიმართ, რაც დღეს გაუჩნდათ, საკუთარი თავის მიმართ, ოპოზიციის მიმართ, რაც აქვთ, რასაც ითხოვენ, ეს არის ვარდების რევოლუციის დამსახურება და 2012 წელს არჩევნებით ხელისუფლების ცვლილების დამსახურება.